Moge salme bitu curept cronica, schutze me varlam zic lauriu, argamușe bașit cu enahaft. Odstat hut medam de gaizar, da, lotan sam hedro, aerodromis da bombușe de gadagu ultaritsui, rabitare balcu e canași, pirda piricartua ramdeni mezuci. Rasa kitkhebze imșeles, martul bardiași, cartul lotnebași umravle sobisk doma da srulda. Cartul ucnebași umravlesobis hdoma 1 saat gagrdzelda, mtavari gansakhilveli sakitkhi iqo mimdinare politikuri procesebi mat choris. Regionshi artsebuli mdgomareoba da mohsenebebi, romelits sakanomdeblo organoshi aris dagegmili. Temis detalebit manchi gabelia guertdeba pirdapir etershi. Umravlesobis hdomis dasrulebis shemdeg mediastan ganxiluli sakitkhebi sheejama partiis aghmesrulebelma mdivanma mamukam dinaradzem quretqeba gaamakhlo im temebze romelsats imsjeles shekhvetris farglebshi kerzot saubari iqo regionshi mimdinare protsesebze mat choris ukrainis farglebshi da shesadzlo riskebze romelits shesadzlebelia rom sheekmnas sakartvelos da gzebze romelits sheidzleba iknes gamoqenebuli mis asatsilebvlat aseve ganxsakhiloveli sakitkhi iqo mimdinare kuiras parlamentshi dagegmili procesebi, kerzot, rogorc tsnobilia, sakartvelos prezidenti mimartavs deputatebs mohsenebit khval, kholo mimdinare kuiras aseve rogorc dges shevitqvat dagegmilia ministris saatis farglebshi vakhtang gomelauris viziti da mohseneba deputatebis tsinashe. Raiatsiuli umravlesobis khloma gaimarta dges khval sakartvelos parlamentshi prezidenti ubzandeba da dardgeba tavisi mohsenebit sakartvelos Parlamentul tinește, şemdeg dreptul să crimă. Mîndine să crimă, mătșori sâmbătă tradițiile acele. Politicuri gând să debe bie, xalo, xuchabat, țuid metrici, xuche, țuien movement, să cartul, șină că să crimă minis, tăuș să crimă bie, xalo. Atacăm unda ucrainis să crimă, atacăm unda politicii să crimă, romelit. Dreptul xalo este actualuria, sopliuși, am situația și țuien mă cuvânam, tu că raționalismul raime xaris xeșerba, arse budes. Am raționalizat magali care este tunda imokmedos, aridos am coranas, omi, romelci chatreva sa talian stiluben. Როგორც აღინიშნეს, იყო ტრადიციული სხდომა უმრავლესობის სასესიო კვირის დაწყებამდე, რომელიც დაიწყება უკვე ორშაბათიდან და მათ განიხილეს მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, რომელიც აქტუალურია ახლა საქართველოში. Madloba cronicii se terși manci gabelie sau brob. Dar teroristul i-a dat schmase uțodeps oficialului Kievi Lovi Sahlo Samši Doboda Usart Hobis, Sartașorisul Centr Zemit Anil Auja Ierș. Odstat hutmet am de gaizar de Lultan Sam Hedro aerodrom izda bombușe de gadago putarițui. Ideu as odstat hutmet i-a dat mianii savad în copoșia gada, oanili schada sua simzim izda ziane bebit. Lovidan bolut snobebit imedi Sam Hedro mimum hilveli Gheorghi Tsuidava Guierteba Birda Bireterși. Camarjeba, acolo, bolo informații, azovis, zguis, tauze, deșavis, zguis, tauze, rusulma, moierișe, bombă de strategie, ulma, bombă de amșene, magamo, ușe, da, hlobit, ozdat, zemeti, racheta, javorivis, misam, mimartulebit, ședegat, rogor, zahniște, ozdat, hutmeti, adamiani, garda, ițu, asam, hedro, musam, zahuri, as, ozdat, hutmeti, da, ițu, strategie, uli, bombă de amșene, bis, ase, masobrivat, gamo, kenebis, pacti, este, na, araris, hshiri, sakmaut, ișuiat, ișem, tchovari, tumca, rogor, chans, bolo, perioci, ruset, ma, da, ițu, strategie, uli, bombă de amșene, bis, ase, masobrivat, gamo, keneba, saubari, ase, veimazerom, დასავლეთ უკრაინა არ იყო ასე ვთქვათ ობიექტი თავდასხმისა რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების მხრიდან, თუმცა ეს ყველაფერი შეიცვალა უკვალოდ ორი დღის წინ, როდესაც ჯერ ივანო ფრანკოვის აეროდრომი დაიბომბა, შემდეგ კი ლუცკში მდებარე ასაფრენი ბილიკი. Titon, Javorivis, სამხედრო obiecte, იმყოფება პოლონეთის საზღვართან ძალიან ახლოს, Lvovidan დაახლოებით 40 კილომეტრში ჩრდილო-დასავლეთ მიმართულებით, ხოლო პოლონეთის საზღვრიდან დაახლოებით 70 კილომეტრში უკვე გაისმა რუსეთის ფედერაციის მხრიდან მუქარა იმის თაობაზე, რომ ეს დარტყმები, ავია იერიშები და სარაკეტო დარტყმები გაიზრდება და გაიზრდება მათი ინტენსივობა იმის შესაბამისად, თუ რა შეიარაღებას და ტექნოლოგიებს მიიღებს უკრაინა დასავლეთისგან. Ან ნებისმიერი ეგრეთ წოდებული Am colonat romelit, taițcos, muzrau bas ucrainis, sigur meși, agmosauletis, mimartulebi, dasauletis, romelit, ticneba, datortuli, igive, javelinebi, tu,
სხვა შეიარაღება როგორც ჯავშან საწინააღმდეგო ასევე ჰაერ საწინააღმდეგო გახდება რუსეთის ფედერაციის სამიზნე ობიექტი. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის რუსეთის საგარეო პოლიტიკური უწყების წარმომადგენლების განცხადება, რაც შეეხება ვითარებას უშუალოდ უკრაინაში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რაც დღეს დილით მოხდა, არის ის, რომ ჰუმანიტარული დერეფანი უნდა გაიხსნას მარიუპოლის მიმართულებით. იქ უამრავი ადამიანია ჩარჩენილი, ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე დგას ქალაქი რეალურად და საუბარია იმაზე, რომ მარიუპოლიდან მოხდეს მშვიდობიანი მოქალაქეების გამოყვანა. ყოველ შემთხვევაში ეს მცდელობა დაიწყო რამდენიმე საათის წინ. კოლონა დაახლოებით 80 კილომეტრში არის მარიუპოლიდან, ამიტომ ყველა გულისფანცხალით ველით, ესე იგი, რა იქნება მარიუპოლში დღეს და მოახერხებენ თუ არა მშვიდობიანი მოქალაქეები გამოსვლას აი მალყაში მოქცეული ქალაქიდან. ქალაქი ვოლნოვახა, რომელიც მარიუპოლთან არის პრაქტიკულად დაცემულია, იქ რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები იმყოფებიან და იქ მიმდინარეობს ტერიტორიისთვის ბრძოლა. მარიუპოლის შემოგარენშიც მიმდინარეობს ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები, თვითონ აღმოსავლეთში ასევე ინტენსიური და გამალებული ბრძოლები არის გარდამავალი უპირატესობით, თუმცა რუსეთი ცდილობს, რომ რკალში მოაქციოს რამდენიმე სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქი, მათ შორის ქალაქი დნეპრი, ხოლო უშუალოდ გრავიტაციის ცენტრ კიევთან, კიევის სიახლოვეს 15 კილომეტრში არის უკვე რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები და იქ მიმდინარეობს საბრძოლო მოქმედებები. წუხელ მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა გააფთრებული ბრძოლები, როგორც ცეცასრული, ასევე საარტილერიო დაბომბვები ხმა ისმოდა უშუალოდ კიევის შემოგარენში. აი ესეთი არის ვითარება დაახლოებით ამ დროისათვის. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ დილის 6-ზე, 6:30-ზე იყო აფეთქებების ხმა, რომელიც ისმოდა ქალაქ ლვოვში. სამიზნე იყო იავორივის სამხედრო ცენტრი. ამ სამხედრო ცენტრში მიმდინარეობს სამშვიდობოების მომზადება, ანუ სამშვიდობო კონტინგენტის მომზადება, რომელიც იგზავნება გაეროს ეგიდით აფრიკის კონტინენტზე, ძირითადად კონგოში. აქ არიან მშვიდობის ყოფელები და ეს ამ სამშვიდობო ობიექტს აქ აბსოლუტურად სხვა დანიშნულება და ფუნქცია, ვიდრე ჩვეულებრივ სამბრძოლო ქვედანაყოფს. აი ესეთი არის მონაცემები ამ დროისათვის. შემიძლია განახლებული ინფორმაცია უკვე მოგვიანებით გაგაცნოთ. მადლობა ლვოვიდან იმედი სამხედრო მიმომხილველმა გიორგი ცხვიტავამ გაგვაცნო ბოლო ცნობები. ომის მე-18 დღე, 13 მარტის მდგომარეობით უკრაინაში რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული აგრესიის შედეგად 85 ბავშვი დაიღუპა და 100-მდე დაიჭრა. ყველაზე მეტი მსხვერპლი კიევის, ხარკოვის, დონეცკის, სუმის, ხერსონის, მიკოლაევისა და ჟიტომირის რაიონებში იყო. ინფორმაციას უკრაინის გენერალური პროკურატურა ავრცელებს. უწყების ცნობით უკვე 400-მდე სასწავლო დაწესებულება დაბომბილი, აქედან 57 მთლიანად განადგურდა. რუსული საოკუპაციო ძალების სამიზნეში დღეს ლვოვის ახლოს მდებარე სამხედრო ბაზა მოექცა. რუსულმა ავიაციამ სამშვიდობო და უსაფრთხოების საერთაშორისო ცენტრს 30-ზე მეტი რაკეტა ესროლა. ოლქის გუბერნატორი მაქსიმ კოზიცკის განცხადებით ავიაირის მსხვერპლი მოხვა. წინასწარი ცნობით უკრაინის ტერიტორიაზე საავიაციო თავდასხმა სარატოვიდან აფრენილმა სამხედრო თვითმფრინავებმა განახორციელეს. ასევე წინასწარი ცნობით მათ 30-ზე მეტი რაკეტა გამოუშვეს. სამიზნეში მოექცა ვარის პოლიგონი. ავიაიერიშ ტერორისტულ თავდასხმა დაფასებს უკრაინის თავდაცვის მინისტრი და აცხადებს, რომ ადგილზე უცხოელი ინსტრუქტორებით მუშაობდნენ. რუსეთი თავს დაესხა მშვიდობის დაცვისა და უსაფრთხოების საერთაშორისო ცენტრს ლვოვის მახლობლად. აქ მუშაობენ უცხოელი ინსტრუქტორები. მსხვერპლთა შესახებ ინფორმაცია ზუსტდება. ეს არის ახალი ტერორისტული თავდასხმა მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე ევროკავშირის და ნატოს საზღვართან. უნდა იქნეს მიღებული ზომები ამის შესაჩერებლად. დაკეტეთ ცა. ლვოვზე მიტანილი ავიადარტყმის შემდეგ ადგილობრივებმა რუსეთის მხრიდან შესაძლო იერიშისგან ქალაქის დაცვა დაიწყეს. განსაკუთრებული ყურადღება ისტორიულ და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ეთმობა. დაბომბვის შედეგად მსხვერპლის შესახებ ცნობები ვრცელდება ნიკოლაევსკიდანაც. მინიმუმ ერთი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა ავიაიერიშმა ჩერნიგოვში. რუსული ძალების მიტანილმა ავიადარტყმამ მაღალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსი პრაქტიკულად გაანადგურა. ეს კი აუფეთქებელი ჭურვია, რომელიც ჩერნიგოვის ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლს რუსულმა ავიაციამ ესროლა. მაშველების მიერ აუფეთქებელი ჭურვის სახლიდან გამოტანის კადრები სააგენტო როიტერმა გაავრცელა. რთულია ვითარება ზაპოროჟიეში. საოკუპაციო ძალებმა პოლოგაში ხიდი ააფეთქეს. ვრცელდება აქტივისტების გატაცების შესახებ ცნობებიც. ბრძოლა მიმდინარეობს ირპენის ნაწილის დაბრუნებისთვის. ქალაქის 30%-ს რუსული ძალები აკონტროლებენ.
Ცოტა ხნის წინ ვრცელდებოდა ცნობები, რომ მე დაჭრილი ვარ. Ეს სიცრუეა. Მე ადგილზე ვარ და ქალაქის ადმინისტრაციასთან ერთად ვეხმარები მოსახლეობას ევაკუაციაში. ვაწვდით მათ მედიკამენტებს. Მებრძოლები იცავენ ირპინს. Ქალაქის 70% ჩვენს ხელშია და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ დანარჩენი 30% დავიბრუნოთ. Ასე გამოიყურება დონეცკის ოლქში სვატიგორსკის ლავრა ღამით მიტანილი ავიაიერიში შემდეგ. Მონასტერი მაშინ დაბომბეს, როცა იქ თავს 500-ზე მეტი ლტოლვილი აფარებდა. იერიში შემდეგ ისინი ლავრის სარდაფებში ჩაიყვანეს. Როგორც მონასტრის წინამძღვარი ამბობს, ოკუპანტებმა ცეცხლი მშვიდობიან მოსახლეობას განგებ გაუხსნეს. Აფეთქების შედეგად მონასტრის ტერიტორიაზე არსებულ სალოცავებში ფანჯრები ჩამოიმსხვრა და კარები ჩამოინგრა. Დაზიანდა თავშესაფარიც, სადაც თავდასხმის მომენტში 520 ადამიანი იმყოფებოდა. Მათი უმეტესობა ხარკოვიდან და იზიუმიდან იყო. Მათგან 200 ბავშვი იყო. შუშის ნამსხვრევებისგან რამდენიმე დაშავდა. Ამ დროისთვის ლტოლვილები ლავრის სარდაფებში სტრესულ მდგომარეობაში იმყოფებიან. მიუმართავთ ყველას, ვისაც ეხება, რომ მშვიდობიან მოსახლეობაზე ავიაიერიშის მიტანა უგუნრებაა. Მით უმეტეს, რომ სამიზნეში ომს გამოქცეული ხალხია. Omis მეთვრამეტე დღეს საგანგებო ბრიფინგზე უკრაინის პრეზიდენტის აპარატის ხელმძღვანელის მრჩეველმა შეაჯამა. Ყარადღას მარიუპოლი, ხარკოვი, ჩერნიგოვი, სუმი, კიევის ოლქი, ხერსონის ოლქში უკრაინელმა სამხედროებმა რუსული ძალების დიდი ოდენობის ტექნიკა და ცოცხალი ძალა გაანადგურეს. Რუსული ძალები გადაჯგუფებას ცდილობენ, თუმცა ჩვენი არმია საპასუხო დარტყმებით მათ შეკავებას ახერხებს. Ეს კი ხერსონია, ქალაქი, რომელიც 1944 წლის 13 მარტს ნაცისტებისგან გაათავისუფლეს. 78 წლის შემდეგ ქალაქი ისტორიული თარიღის აღნიშვნის ნაცვლად რუსი დამპყრობლების წინააღმდეგ გამოვიდა. Ომის წინააღმდეგ საპროტესტო აქციები დაიწყო რუსეთში. Რუსეთის მოქალაქეები ეკატერინებურგში პუტინის წინააღმდეგ გამოვიდნენ. Როგორც მოსალოდნელი იყო, პოლიციამ აქციის მონაწილეები დააკავა. Paralelurat, halki shekreba daiqo Moskovshi, manejis moedanzets mobilizebulia zalovani strukturebi, randomi aktivisti ukve daakavs. Ruseti kimiuri iaraghis gamoqenebaze tsamsvrelia, es ganzxadeba gamotsema Veltistvis mitsemul intervyushi NATO's generalurma mdivanma gaaketa. Ბოლო დღეებში ვისმენთ აბსურდულ ბრალდებას ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის წარმოებელი ლაბორატორიების შესახებ. Ამის ფონზე ჩვენ სიფრთხილე გმართებს, რადგანაც გამორიცხულია, რა რუსეთმა ამ ფალსიფიცირებული ინფორმაციის პირობებში თავად გამოიყენოს ქიმიური იარაღი, ეს კი სამხედრო დანაშაული იქნება, განაცხადა იენს სტოლტერბერგმა და მოსკოვის მსგავსი ნაბიჯის გადადმისკენ თავის შეკავება ურჩია. Ჩვენ ცივი სისხლი უნდა გამოვაჩინოთ, უნდა ვიმოქმედოთ ჭკვიანურად და მტკიცედ, აცხადებს ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებულ ომზე საუბრისას. Მისი თქმით, ევროკავშირი ორი მიმართულებით მუშაობს. Ერთი მხრივ, ეს არის მკაცრი სანქციები და ჩვენ გავაგრძელებთ ახალი უპრეცედენტო სანქციების შემუშავებას, რომელმაც პირველი შედეგებიც მოიტანა. მეორე მხრივ კი საუბარია ევროკავშირის დნმ-ზე. Ჩვენ გვჯერა, რომ დიალოგი ყოველთვის შესაძლებელი უნდა იყოს. Საელჩოში ბრიფინგი გაიმართა ომის მეთვრამეტე დღეს, როგორც უკრაინის საქმეთა დროებით მარწმუნებულმა განაცხადა. Რუსეთი არღვევს საერთაშორისო ნორმებსა და არაფრად აგდებს საერთაშორისო სამართალს, როგორც ანდრეი კასიანოვი აცხადებს. იბომბება სამოქალაქო ობიექტები, რასაც ეწირებიან მშვიდობიანი მოქალაქეები. Რუსეთი ხელს უშლის ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფნების გახსნას. Გარდა ამისა, როგორც საელჩოში აცხადებენ, რუსეთი იყენებს იარაღს, რომელიც საერთაშორისო კონვენციით აკრძალულია. Არსებობს ბირთვული საფრთხე, რომელიც მიმდინარეობს რუსეთის მხრიდან. Ასევე გამოიხატა მადლიერება იმ ჰუმანიტარულ დახმარებასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოდან უკრაინაში ეგზავნება. Მინდა ყურადღება გამომახვილო მძირითად შეთქმულებაზე, რომლებიც მოდის რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ბირთვული საფრთხე ის ფაქტი, რომ რუსეთის ფედერაცია მაიღო ზაპაროჟიეს ატომური ელექტროსადგური და ასევე ჩერნობილის ატომური ელექტროსადგური და ცდილობს მათ ტერიტორიაზე საკუთარი ინჟინერების შეყვანას. Ასევე აცხადებს, რომ ეს ელექტროსადგურები როსატომის საკუთრებაში იმყოფებიან, იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთის ფედერაცია უკვე ადანაშაულებდა უკრაინას ბირთვული იარაღის შექმნაში. Აგრესორ ქვეყანას შეუძლია შეგნებულად ჩაიდინოს პროვოკაცია და ცეცხლი გაუხსნას ჩერნობილის ელექტროსადგურებს.
დადგურის ტერიტორიაზე მდებარე ბირთვულ საცავს. Შედეგი დადგება ერთი, მსოფლიო მასშტაბით ბირთვული კატასტროფა. Ასევე უაზროა უკრაინისთვის ამოყენებული ბრალდებები ქიმიური და ბაქტერიოლოგიური იარაღის შექმნასა და შემუშავებაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად. გუშინ ამ საკითხთან დაკავშირებით რუსული მხარის ინიციატივით გაეროს უშიშროების საბჭოს ხსნა გაიმართა. Რა თქმა უნდა, ეს მორიგი უაზრო ტყუილია, რომლის მიზანიც არის რუსეთის მორიგი პროვოკაციის გამართლება და უკვე რუსეთის მხრიდან უკრაინის წინააღმდეგ აკრძალული ქიმიური და ბაქტერიოლოგიური იარაღის გამოყენება. Ჩვენ უკვე გავიგეთ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია აპირებს რუსეთის ფედერაციისთვის მტკივნეული სანქციების ახალი პაკეტის წარმოდგენას. Უახლოეს დროში ველოდებით ანალოგიურ სანქციებს ევროკავშირის მხრიდანაც. Ზუსტად ეს სანქციები არის საჭირო რუსეთის სრული იზოლაციისთვის. Რუსეთის ეკონომიკას მიადგება გამოუსწორებელი ზარალი, რაც გამოიწვევს რუსეთის აგრესიის შეჩერებას. საქართველოს მთავრობა და ადგილობრივი თვითმმართველობები აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ უზრუნველყონ ყველა შესაძლო მხარდაჭერა და დახმარება უკრაინის მოქალაქეებისათვის, რომლებსაც იძულების წესით უწევთ გაქცევა როგორც თავიანთი სამშობლოდან, ასევე რუსეთის ფედერაციიდან. ვიმედოვნებთ, რომ საქართველო მათ სათანადო დახმარებას გაუწევს და უზრუნველყოფს მათ საცხოვრებელს. უკრაინის გამარჯოს, საქართველოს გამარჯოს. Პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულებისა და მთავრობის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ჩართულობით მთელი საქართველოს მასშტაბით უკრაინელი ხალხის დასახმარებლად შეგროვებული 100 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტვირთი სახმელეთო გზით უკრაინაში უკვე გაიგზავნა და ის დანიშნულების ადგილზე რამდენიმე დღეში იქნება. ჰუმანიტარული ტვირთის ტრანსპორტირება უზრუნველყო საქართველოს ფოსტა. Წალენჯიხაში უკრაინელი ხალხის დასახმარებლად ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება ქართული ოცნების ოფისში მიმდინარეობს. ომის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისათვის არამალფუჭებადი საკვები პროდუქტი, სამედიცინო და ჰიგიენის ნივთები გროვდება. პარტიის ადგილობრივ ლიდერებთან ერთად ჰუმანიტარული დახმარების აქციაში მოსახლეობა და ბიზნეს სექტორია ჩართული. მსურველებს ჰუმანიტარული ტვირთის მიტანა პარტიის წალენჯიხის ოფისში კვირის ბოლომდე შეუძლიათ, რის შემდეგაც შეგროვებული პროდუქტები უკრაინაში გაიგზავნება. Შევარგოვეთ პირველად მოხმარების ნივთები, არამალფუჭებადი პროდუქტები, რომლებიც გაიგზავნება უკრაინაში, ჩვენი მოძმე უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. აქციას ასევე შემოუერთდნენ რიგითი მოქალაქეები, ადგილობრივი მეწარმეები, მე მინდა თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადო. ასევე ტვირთი შეგროვდება ამ კვირის განმავლობაში და კვირის ბოლოს უკვე გაიგზავნება უკრაინაში. Helsinki-ის კომისია ამერიკის დამოუკიდებელი სამთავრობო სააგენტო, რომელსაც ევროპაში ადამიანის უფლებებისა და უსაფრთხოების ხელშეწყობა ევალება, მოუწოდებს ჯო ბაიდენის ადმინისტრაციას უკრაინა და საქართველო ნატოს არაწევრ ძირითად მოკავშირეებად აღიაროს. ბაიდენისთვის გაგზავნილ წერილში ასევე გახმოვანებულია მოწოდება კვლავ გააქტიურდეს ამერიკის მხარდაჭერა ორივე ქვეყნის ნატოში გასაწევრიანებლად. Შეერთებულმა შტატებმა უფრო აქტიური პოზიცია უნდა დაიკავოს ნატოში საქართველოსა და უკრაინის გაწევრიანების საკითხში. მართალია, შტატები სისტემატურად უჭერს მხარს საქართველოსა და უკრაინის წევრობას ნატოში, თუმცა რუსული ოკუპაცია და შეჭრა ევროატლანტიკურ გადაწყვეტილებას აფერხებს. შტატების ძლიერი და აქტიური მხარდაჭერის გარეშე საქართველოსა და უკრაინის ნატოში გაწევრიანების წინააღმდეგ პუტინი გააგრძელებს თავისი უპირატესობის გამოყენებას ევროპაში, უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის დარღვევის მცდელობას თავისი ნეოკოლონიალური დღის წესრიგის სასარგებლოდ. ამასთან, უკრაინისთვის ნატოს არაწევრიანების მთავარი მოკავშირის სტატუსის მინიჭება ერთ-ერთი საშუალებაა შტატების მხრიდან მხარდაჭერის გამოსაყადად. პუტინის მიზნის გათვალისწინებით დომინირებდეს უფრო ფართოდ რეგიონში, იგივე სიგნალი მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოსთვისაც. ყურადღება უნდა გამახვილდეს ასევე მოლდოვაზე, შვედეთსა და ფინეთზე. ქართულ ოცნებაში ყურადღებას ამახვილებენ ალიანსსა და საქართველოს შორის მჭიდრო თანამშრომლობაზე. ამბობენ, რომ საქართველო ნატოსთვის ისედაც არის საგანგებო სტატუსის მქონე პარტნიორი, რაც შეეხება ჰელსინკის კომისიის წერილსა და არაწევრი ძირითადი მოკავშირის სტატუსს. აცხადებენ, რომ ეს მოგცემს უფრო მეტ რესურს უსაფრთხოებისა და ეკონომიკური მიმართულებით. ჰელსინკის კომისია არის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ოფიციალური სააგენტო, მასში გაერთიანებული არიან ყოფილი პოლიტიკოსები, ექსპერტები და მოქმედი პოლიტიკოსებიც. აქედან გამომდინარე, უნდა ვიმსჯელოთ ამ განცხადების ამ მიმართვის სერიოზულობაზე. დღეის მდგომარეობით საქართველო არის საგანგებო სტატუსის მქონე პარტნიორი ნატოსათვის და ეს არაერთხელ დამტკიცდა უკვე კონკრეტული ოპერაციებში მონაწილეობის თვალსაზრისითაც მათ შორის და პოზიციების საგარეო თუ საშინაო საკითხებზე. რაც შეეხება საქართველოს ძირითადი მოკავშირის სტატუსს ნატოსათვის, ეს რასაკვირველია, არავისთვის ეჭვს არ წარმოადგენს, რომ ეს დღეს მაგალითად
operație și monațiile obișnuite, alții s-au zis, țagare, politicuri, cursii, alții s-au zis, taris, asta cu relia, is tone, romelic, arată urcă ca nepsi, soplioși, trezdre obișnuite, arată visarga, cine atuara, Sakartvelos, tumce, amis formalize bazia, saubari, rad Helsinki komisiei, scansha de bașia, saubari, ramat, skidev, damate biti, resurse, unda, șefdzino, susap, troibis, toalsa zrisita, economicuri, resurse, bis, mobilizație, toalsa zrisita. Dacă Sakartvelos și COVID-19 idei vas, odsta samadami este da udastur da gamo janftel da atas odhas ormuc da huti virus polu odsta odhsaci odsta odhi pacientis sicioc hleșeidzira. Poliția finanțuri sargeblis migebis miznit computerului monacemebisa da computerului sistemis helcopis braldebit tbilisi ertipiri da agava gamozebit da adgindarom braldebuli mimdinare clis ianuar-tebrulis periodi tbilisi svadasva misamartsem debare ert-erti bankis kutnili strapi charitsqis aparatebis siakhloves mqopi akvirdeboda da imaxsorobda mokhalakeebis mier gamoqenebuli plastikuri baratis pinkodebs. Შემდეგ ბრალდებული გახსნილ მდგომარეობაში დარჩენილი ჩარიცხვის გვერდის გამოყენებით მოქალაქეების კუთვნილი ანგარიშებიდან თანხებს საკუთარ ონლაინ კაზინოსა და ტოტალიზატორის ანგარიშებზე რიცხავდა ფუსკის სპეციალური ზერო ბარათის გამოყენებით ანაღდებდა. Თანაშაულებრივი ქმედებებით დაზარალებულ 14 მოქალაქეს 5227 ლარის ოდენობის ქონებრივი ზიანი მიადგა. Დანაშაული 5-დან 7 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. Დღეს ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღე აღინიშნება სამების საკათედრო ტაძარში პატრიარქის მოსაყდრებ მეუფეშიომ წირვის დასრულების შემდეგ მრევლს ქადაგებით მიმართა და დღევანდელი დღის მნიშვნელობასა და ავტოკეფალიის აღდგენის პროცესში ილია მეორის ღვაწლზე ისაუბრა. აი ამ დღეს მართლმადიდებლობის ზეიმზე 1980 წელს კონსტანტინოპოლში მსოფლიო პატრიარქმა უწმიდესმა დიმიტრიოსმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და მისი სახით ჩვენ ყველა მთელ ჩვენ ეკლესიას საქართველოს ეკლესიას გადასცა ორი სიგელი რომლითაც იყო აღიარებული ჩვენი ეკლესიის უძველესი დროიდან არსებული ავტოკეფალია და კათოლიკოს პატრიარქის титули. Ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. Დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუს RTL-ში არ დაგავიწყდეთ წინ გელოდება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა დროებით.